Კიდევ ერთი ადგილი, სადაც ელექტროჰესის მშენებლობა პროტესტის მიზეზი ხდება. Გარემოს დაცვის სამინისტრომ შეფასა ყაზბეგის რაიონში დაგეგმილი ჰესის მშენებლობის ნებართვა მისცა, რასაც ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტი მოყვა. ლარსის გამშვებ პუნქტთან მდებარე ხთის ხეობაში მშენებლობა ერთი წლის წინაც იგეგმებოდა, თუმცა არასამთავრობო სექტორის წინააღმდეგობის გამო პროექტი ვერ განხორციელდა. ჰესის მშენებლობის განახლებასთან დაკავშირებით განმარტებას გარემოს დაცვის სამინისტროში აკეთებენ. ბათუმა გოგალაძის განცხადებით, ერთი წლის წინ დოკუმენტში არ იყო საკმარისი ინფორმაცია წარმოდგენილი, რამაც ჰესის მშენებლობის შეჩერება გამოიწვია. Ministris განმარტებით ამის შემდეგ დოკუმენტი გადამუშავდა და მასში ყველა საჭირო ინფორმაცია იქნა ასახული, რასაც სამინისტროს დადებითი დასკვნა მოჰყვა. ბათუმა გოგალაძის თქმით, ინფორმაციის ნაკლებობა სახელდება ხაიშის ჰესის მშენებლობასთან მიმართებაშიც. თუკი დოკუმენტს ინფორმაცია დაემატება, დოკუმენტი გარემოს დაცვის სამინისტროში უკვე სანებ. Გარემოს დაცვის სამინისტრომ უარყოფითი დასკვნა გასცა მაშინ, როდესაც დოკუმენტში არ იყო წარმოდგენილი ინფორმაცია, საკმარისი ინფორმაცია. დოკუმენტი გადამუშავდა, ეს ინფორმაცია ასახული იქნა დოკუმენტში, მოხდა წყლის ხარჯის მატება, ასევე განისაზღვრა ლანდშაფტთან შესაბამისობა იმ კონსტრუქციის, რაც იქ უნდა გაკეთდეს. გარდა ამისა, ჩაიდო საკომპენსაციო ღონისძიებების გატარების აუცილებლობა. შესაბამისად, აქედან ექსპერტების დასკვნების საფუძველზე, რომლებიც იყო დადებითი, გარემოს დაცვის სამინისტრომ მიიღო დადებითი ეკოლოგიური დასკვნის გადაწყვეტილება.